ძალიან ახლოს მივედი ხა. სახლთან უკვე 9 საათში ალბათ ვიქნები ადგილზე და ერთი პატარა გორაკის გადავლა მინდა და უკვე ჩემს ხენებს დანარჩენებს რაც დავტოვე. დავინახავ ხო და შესრულებული მისიის ბოლოს ხო იცი როგორი ის თავდაჯერებული ხდები და გაწובה რომ სხვა ჭკუა დაარიგო. და ესეთი დიადი აზრები მომდის ახლა თავში რომ ვა ეს რა მაგარი ვქენი და ვა მიდით თქვენ შეგიძლიათ ხო რა. მაგრამ თქვენ ეს არ შეგიძლიათ ეს მარტო მე და ჩემ ცხენებს შეგვიძლია რომ კაი ხო ხუმრობ ხა. მოკლედ ძალიან რთული მისია დავხურეთ. მთელი ქალაქი გადმოვიარეთ. მაგრად გავერთეთ გზაში და ცოტაც და სახლში სხვა ცხენებთან მივალთ ეხა.